მსახიობები, სტუდენტები, კოალიცია საზოგადოებრივი ინიციატივის წევრები დღეს დვანში საპროტესტო აქციას მართავენ. ისინი ოკუპაციის წინააღმდეგ სოჭის ოლიმპიადაზე საქართველოს დელეგაციის გამგზავრების საპროტესტოდ და საპრეზიდენტო კანდიდატებისადმი მიმართვას გავრცელებენ. დღევანდელი ღონისძიება გაერთიანებული ერების დღეს მათ სიმბოლურად დაამთხვიეს. აქციის მონაწილეები თბილისიდან დვანის მიმართულებით უკვე გავიდნენ. მივდივართ დვანში, ვაპროტესტებთ ცოცავ ოკუპაციას კიდევ ერთხელ, ასევე ცოცავი ოკუპაციის ფონზე ბოიკოტს უცხადებთ სოჭის ოლიმპიადას და დღეს არის გაეროს დღე, ანუ მშვიდობის დღე, ესე რომ ვთქვათ, მსოფლიოში და ჩვენ კიდევ ერთხელ ამ შესაძლებლობას ვიყენებთ იმისათვის, რომ მთელცივილიზებულ სამყაროს მივმართოთ. ჩვენ გვინდა, რომ თითოეული საპრეზიდენტო კანდიდატი ჩავიდეს დვანში, იქიდან გააკეთოს განცხადებები. საქართველო რუსეთთან არის საომარ ვითარებაში. არა აქვს ამას მნიშვნელობა ეს ცივი ომია, ცხელი ომია, ხლართიანი მიმართულია თუ ისე უბრალოდ ფაქტია, რომ საქართველოს ტერიტორიის დიდი ნაწილი ოკუპირებულია და ამის ლეგიტიმაცია შეიძლება სამწუხაროდ მოხდეს ოლიმპიადაში მონაწილეობის მიღებით, რაც საერთაშორისო ასპარეზზე ჩვენს პოზიციებს რასაკვირველია შეამცირებს.